აა ვიღაცა მალთ დააჭირა, იმიტომ რომ დედას ფისა ვარ, მე არ დამიჭერია ალზეთ, მაო. ვიღაცა შემეჯა. ვაი, არა, არა, ღმერთო. გასორდ, გასორდი შენი. გასორდი მე მეგონა. მე მეგონა, მე მეგონა ზღვაში ღადაო გავიჭედე. გავიჭედე. ვაი მე, აი რანაირად, კარგი რა, აუ, კარგი რა. აჰა. აუ, ეხა ნახე, თუ არ დამეტაკედა, ისე თუ არ იმას ხენი, ოც, მაგრამ. აი, კვირიკაშვილო, კვირიკაშვილო. აი. აბა, კარგი. დღევანდელი ვიდეო სპონსორია CS1. Go რომელსაც აღწერაშია და ჩემი ძალიან დიდი თხოვნა რომ ერთხელ მაინც დააკლიკოთ. საიტზე შეგიძლიათ ითამაშოთ კლასი გეიმი, შეგიძლიათ დადოთ თქვენი ფასიანი სკინები, გუშინ შეხოთაშორის მოვიგე 92 დოლარიანი AWP. ეხლა მე დავდებ თითქმის 6 დოლარის სკინებს და დაველოდები მოგებას და აი აქ ეხლა ჩემს სპოტოზე გაჩერდება, რა თქმა უნდა მოვიგებ თითქმის 47 დოლარზე და ერთხელ გაცდა, ორჯერ გაცდა, მესამეჯერაც გაცდა. გადადი კიდე, გადადი, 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 წადი, წადი, წადი. კარგი, აი კარგი რა, რა ცოტა დაგვაკლა ბიჭო, რა ცოტა. ეხლა ვიყიდი კიდე ერთ სკინს და ერთხელ კიდე ვითამაშებთ. მიდი, მიდი, ეხლა უეჭველი ჩვენიას, მაგრამ უეჭველი უნდა დასვას. მიდი, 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 დაგვიყარე, დაგვიყარე, გიხვიწები, მიდი კიდე გაცდა ფოტოს. კიდე გაცდა სამე ამიკოზარქუას ფოტო, არ არის გაჩე. ეხლა გაჩე. გაჩე, გაჩე. So, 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 ძალიან კარგი. შეგახსენებთ, რომ საიტის ლინკი აღწერაშია და ჩემი ძალიან დიდი თხოვნაა, რომ თუ დრო გექნებათ ერთხელ მაინც დააკლიკოთ. მოგისალმებით, მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო GTA 5 და დღეს, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი ეპიზოდს ვიღებთ, უბრალოდ რა თქმა უნდა, დაწყებისთანავე უნდა გთხოვოთ, რომ დაალაიკოთ ეს ვიდეო, ავიყვანოთ 5000 ლაიქს და გამოვავ ამ ეპიზოდეს. მომდენო ეპიზოდე და რას ვიღებთ დღეს? ამ ყველაფერს, მეგობრებო, რა თქმა უნდა, დრო და ნახავთ, უბრალოდ დიდი დაწყების გადაღება არ მინდა. აუ, რა ხდება? ძმეს სადა ეშვა თვითფრინავით. მოდი თან დავიზრდები, თან ვილაპარაკებ რა. მე ვარ ჩემი უშვენიერესი AMG GT 63S-ით, ჩემო ერთგულო მაყურებლებო, სპორტ პაკეტი, რაღაც იმენა უმაღლესი პაკეტი. ასე ჩემი საყვარელი ფერი და ნუ ამანქანაზე, ეს მანქანა ზოგადად მომწონს რა, მერსედესი სიმპათიებს იწვევს ყოველ შემთხვევაში. ბიჭო, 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 რა ხდება, რა ხდება, რა, რა მოხდა? ხო შეიძლება რომ ამ ხალხმა ტარება ისწავლონ, თო დარბიან აქ ტურბოები, ჩატენიან რაღაც აზოტს და რაღაცებს. დღეს ეხლა უბრალოდ ეხლა მეგორეო მე ამ წუთებში მივდივარ გიორგისთან და ლუკა პანაბეიკერთან და გიორგი კვეიკასთან სახლში. ვიკრიბებით. გაჩუნდი ბიჭო რა, ჰაი ჰაი, მანდ რომ მოვა, მე რომ უნდა ელაპარაკო. ვიტო მარგი გონდეთ მეგობრებო. მივდივარ მაგათან სახლში, იქ დაგხვდებიან, ერთი არის BMW-ით, ერთი არის Mercedes-ით, მე ვარ უბრალოდ ერთი არის Audi-ით და დღეს მეგობრებო ნახავთ რომელი უფრო ჩქარია GTA 5-ში, Mercedes-ი, BMW თუ Audi. ნუ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ერთად გავიგებთ, თქვენ უბრალოდ დაალაიქეთ ვიდეო და მომდენო ეპიზოდში რომელი სამი მანქანა დავატაკოთ ერთმანეთზე ყველაფერი დაწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ 5000 ლაიქზე ავალთ და რა ხდება აქ? სტუმარიყავთ ამათ კიდე ვიღაცა range-ით თუ რა ხდება? ო, ბიჭებს დაროვა, ბიჭებს. როგორ ახართ, როგორ? აუ, რა აუდი დაგითრევია ეს, რა არის? ბიჭო, ეს აუდი. მე პირდა გამოვიყანე, ხარაც ხდები კრედიტი ავიღე რაღაცა, იცი, მიდეკ მოდეკი და გამოვიყანე რაც ვეცდი. აი, კრედიტის ნაკიდი მანქანის დავატირე. რა, გაჭირდა თმაოც, გაჭირდა. ბიჭო, ეს M8 სადაითრია შენ კიდე, ჰა? ქეშად ვიყიდე პირდაპირ. აა, მაგ ქეშად იყა. შენ მილიონერი ხარ, ძმა? იძმა. და ეს Range Rover-ი რატო გვეტენება, ვინმე ნათესავია თუ რა, რატო რა auto უნდა ამას ჩემს ვიდეოში გამოჩენა? არ ვიცი, უნდა ჩვენთან დადგომა. ვა, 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 რა ხდება? ქარმითი გაიჩიხთ, აა, შემოუში, შემოუში, ძმაო, მოდი, ძმაო, მოდი, მოდი, შემოდი, ღმერთმა ხელი მოგიმართოს, მაუ, შემო. ბიჭებო, რა ვქნათ ახლა, იცი, მოდი, პირველი დრაგი სად მოვაწყოთ? ვი აი აეროპორტში ვინც პირველი მო, აი როგორც გქჩვევია ხოლმე, ხო ის აი აეროპორტში რო დაბლა ის არის ტრეილერი რო ახატია ლურჯი, ხედავთ? მოიცადე. ნახე აბა. აეროპორტს ხედავ, ლურჯ ტრეილერს ვერ. აი სუსუ დაბლა, პორტი, პორტი, აეროპორტი კი არ არის, რა და. სუსუ დაბლა მარჯვნივ ლურჯი ტრეილერი ახატია პორტში. მონიშნეთ ეგა? ლუკაშენც მონიშნე? ესეთ კი მოიცოდა ერთხელ. მიდი, მიდი აბა. და აი ტრასიდან მომეთ დავდგეთ მანდ რომელი უფრო პირველი ჩავა რა, იქ იქნება შემო. ტი არის ხო ის მანძილი? ხო, ხო. კაი მაშინა. რამდენი? კაი, წამო 3.70 ხო? ხო, ჩემთან ჩემთან 7 მილი აწერია. მოიცოდა. ჩემთან 3.70.
აშკარად სხვაგან მოვნიშნე თვალა. აი სუსუ დაბლა მარჯვნივ, სუსუ დაბლა მარჯვნივ სუ ბოლოში. აა სუს კარტის ბოლოში? ხო, ხო, კარტის ბოლოში სუ დაბლა. 7.96. ხო, ხო, ეგ არის. ეგ არის. წამოდი, მოდი აგერ ერთამი გეტყვი საიდანო დავიწყოთ, იმედი მოგზაში მე არ გაგვიტანს. მოდი, ხო არ გეშინიათ, ბიჭებო, მერსდესთან გამკლავება. აბარა. მოდით აბა. ყოილა კი არ დაწეს. დავაი, მოდით აბა. Ну, ეს მანქანა დაწეს, სხვა მიზეზები იყო მანდ ეხლა, მოდი. დავდგით აბა. არაფრა დრო არ ვარ გაიგო. კი, ნახავთ მეგობრებო ეხლა რომელი ვარგია და რომელი არა. დავაი. დაითვალეთ, მიდი. 1 2 3. 3. დავაი, აუდი, მერსედესი თუ ბეემვე, ალტის სუნი მეცა. არა. არა, წავიდე. არ დაგიჭერი ალტზე? კი, მეც ასეთ მივდივარ ამ წუთას. Okay, ну ау, маглებში გავუწი აუდს. Okay. კაი ძმაო, კაი, ალც გაფიცებ. არ გაბიჭო, ალც არ დააჭი. არა, ამან დააჭირა, გავუწერ და დააჭირა. შენ ხა ალც არც არაჭი? მაღლებში გისწერებთ ბიჭო დავიჯერო? აზე ხა რა გაწი 165-ზე დაკედა ჩემო მანქანა. მაგ ცოტა ფრთხილა. ოპა. არა! გადაო. სადარი ეგრევე. სადარი. ეს სადაფრინდა. ის გადაფრინდა ეგრევე. დავაი ჩვენ გავაჭერით. ცოტა გვირაბში შევედით. აა აქ რა მხეცი მანქანაა, ბიჭო. რა მხეცი მანქანაა. რატო შემაჭდა აუდი? რატო შემაჭდა? აბა გაიწია. უკვე ვიღაც მოფრინავს. ეს ვინ მოფრინავს? სათხარი. ამ მევიდივართ ჩვენ, რა ვიცი. ბიჭო, აუდი ჩამომრჩება და მე რა უცბა და მეწევა ხოლმე მოვროდნედა და არ ვიცი რა შეა საქმე. ჰა? არ ვიცი რა შეა საქმე. აუ. პუშენი, ვაიმე, პუშენი, პუ რაღაცას დავეტაკე, ერთა. აჰ, გადაო. ალც დაეჭერე თუ რაპონჩი. არ კვირიკამ და კვირიკა დამეტაკა, ბიჭო, და წამოვედი მე. შენ კიდე ვაფშე ავარიაში მოყევიდა რა. მე თქვენ გიყურა, ბიჭო, თქვენ გიყურებდით უკან. დედა უცბად ლუკა გამეჩთა. თქვენ გიყურებდით უკან. ავე ძალიან გზელი ტრასა როა, ცოტა ინტერესოა, ბიჭო, ცოტა ისეთი გვინდა რა. მოქნილი 60 მივდივარ და მოდი დამეწე. აჰა. მე ვარ პირველ. 50. პირველზე ხარ? აი, ჩაგორ ხვდები. აი, რატომ მეჯახები, ბიჭო, რა გინდა? ბიჭო, წინ ხო დამიდექი. მე დაგიდეგი წინ? წინ მე ზეკი ძმაო. კვირიკ რა გააკეთე? კვირიკ რა გააკეთე? ანუ კვირიკ ალტის garaში მაგას ვერი კადრებდი. 190-ით? აჰა. ვერა, მაინც ვერა. 190-ით მოდი კიდე ერთხელ. აი ხლა ვინ ჯაფრიდა? ფუკ, აი გადაო, კარგი რა ძმაო, კარგი რა. ერთი წამი. აფრიკი აღარა ვარ, ბრა. მოდი ვარ 160 მინაწურავ ჩემი მანქანა 116 არ შეულია მაგრამ ბიჭო ვიღაცა მოუყვება რაღაცა მაპზე ვხედავ რომ რადარზე რაღაც დაფრინავს მე რატო მეუბნები ჩვენ გაგიწია ვახ ამიკო სამიკო გადამაფრინდა ახლა არა მე ამას მიყვები აგერ გვერდი დერდი წამი აა გადაო. აა გაიხო. ჯორჯი, კაი, ალტის ღილაკი არ გაგიბუჭდეს. ღილად იყავი. კაი, გიო, კაი, რა საკეთებდი? ვაიმე. ვაიმე, ხوار გადაო, რა ხდება? რა იკადრე? მე არაფერი აუ, მისერ უნდა გამიჭედაო. ოპ. ეხა აქედან ჩაუჭრათ, აქედან არა, აქედან ვერჭრი ერთი წამი. არა, ბრტყილად! ფუშენი. გან არის ფოსტის ყუთი. კაროჩე, რა, ეხლა უკვე ამერია ყველაფერი. ეხლა უკვე galaxy ცოტა მეგობრებო იძაბება ყველაფერი, იმიტომ რომ აქ ცოტა ძელია გზების გაკვლევა. პატარა ამირას უჭირს ჯერ კიდევ galaxy გზების გაკვლევა. ვაიმე. პირველზე ლუკა როგორ ახარ პირველზე? ბიჭო, რავი, მე ძერა იჭერს პროფესიონალიზმში. კვირიკაშული უკან მომზე. აიმე. ხალობაც არის კი, პირველზე როარი, მე არა, ხო რა გადავ აეროპორტს მიუახლოვდი და ბოლო წუთებია, მეგობრებო, აეროპორტს მიუახლოვდი და აუც იმენა კუძზე ვაზი ვარ ფარები ჩამქრალი მევასება. ცოტა ჩავიჭა. შერო არ დამეტაკო ეხა რა. აიმე, გადავ ბოლო კილომეტრებზე?
აა ვიღაცა მალს დააჭირა, იმიტომ რომ დედას ფისა ვარ, მე არ დამიჭერია ალზე ძმაო. ვიღაცა შემეჯა. ვაიმე, არა, არა, ღმერთო, გასორდ, გასორდი შენი. გასორდი მე მეგონა. ბიჭო, ვიღაცა შემეჯა. მე მეგონა ზღვაში ხადაო გავიჭედე. გავიჭე. ვაიმე, კაი რანაირად, კარგი რა, აუ, კარგი რა, კარგი რა. სა მოვედი ხალ ამე, კაი დაბლა გადა, აი აქ ბეტონებმა შემიშალეს ხელი, ბეემვემ გამასრო, მეგრო, ბეემვემ. კაროჩე რა, არა და მთელი გზა უკან იყო. ორივე აიჭე. აიცა. მე ვაფშე წინ ვიღაც შემეჯა ხო, ბრატა გადაამაგდო, სუეჩი იყო. ვაა. მე? არ შენ არ დამჯახებული, ვიღაც დამეტაკეთ ძალიან ნიმდის იყო. ბიჭო, მოდი ეხლა ეხლა სადავდგეთ, იცი ნახე? გეტყვი ეხლავე. აა ტრუცკერს კომპანი მონიშნეთ მაგალითად, გეტყვით ახლა რომელი ნომერი. აა მონიშნე მაგალითად, გადადი რა, ხო ხო დააჭერ მაგას. გადადე და მეხუთეზე გადადი. და მეხუთე მონიშნე, ხო, მეხუთე. დავაი. და მოდი აგერ დადექი. დავაი, დავიწყოთ. გადაობა არის ან ეს დრბოლები. ოკეი, BMW, Mercedes-ი, Audi. ახლა ნახოთ რომელი იქნება პირველი. 1-0, ოკეი. ნახოთ ახლა რა იქნება. და ის ავარიულები ჩართენ, ა? დავაი, დაითვალეთ. 1 2 3. წავიდა, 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 აუდი BMW Mercedes-ე. კვირი, კვირი. აუ, შევარდი ჯანდაბაში, შევარდი, შევარდი, რა. ისე ვერიგებ, ისე ვერიგებ. კაროჩე რა. ოპა, ა რე ბიჭალი, ჩე რე ბიჭალი, საი კვირი. კაი, ა თვა პარტიული გემრიელია. ერთი ჯამი, ერთი ჯამი. შეხედე, ნუ არა და არ დავტაკები ვარ მოსვლა და ტიპი თვითონ მეც ეგრე მიჩვენებს. ბიჭო, ანუ შეხედე ფირთ პერსონები თამაშობ და მერსედესის ტრაკი როგორი არ ვიცით, ერთი მითხარით რა ბიჭებო. ბიჭო, როიტაკები ეგეთ. აი ამიღწერეთ, ამიღწერეთ ერთი რა. აი აი ლუკა უკან მაზი ხარ, მგონი როგორია მერსედესის ტრაკი მითხარი? ვაი მე კვირიკ. კვირიკ რა. ე რა რა ეხ ეხარ ეხარ კვირიკამ რაღაცები კადრა. აი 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 ტვიჩი არ ვიცი. ვაი მე აქ აუ რა ცუდი მოსახვევი იყო ბიჭო ესა. ხო არ გადაობ და იცა. აუდმასად გააჭრა 165. ჩემი 185 მიდის ჩაულები. გადაობ რანაირად. ეგრე მიდის. ეგრე წეღან რატო არ გვისრებდი აბა. შევარდი ბევრჯერ რაღაცებს და მე როცა ნორმალურის დაიწყო დაგეწია. გადაობ კიდე კვირიკაშვილი მივა, მგონი ხა პირველი და კიდე მერსედესი მივა მეორე. მეგობრებო, მგონია მანქანებს შორის BMW უკეთესია? ტოპ სპიდი იმას უკვე, ანუ იმას უფრო მეტი აქვს როგორც ჩანს, არ ვიცი. ანუ შენ მილებში გიწერია თუ კილომეტრებში, გიო? მილებში. მეც მილებში, თო. ანუ რა მილები გიყენია? 140 მოიცა. რომელი მილი გიყენია? რას ნიშნავს რომ? მილი, მილ პლასმასის, უჟანგავი, მეტალის, რაღაც. აა, ბიჭო, იუმორი, ბიჭო, იუმორი. აქ რა ხდება, აქ რაღაც ხდება აშკარად. მე, ა, ბევრს მიწავს. გიო, სათხარ არ ჩანხარ, თო? აუ 2:27 შენ? ო, თქვენ შორს გავხდეთ 2:6. 2:6, 2:16 უკვე? 2:4. 2:7, 2:4. ხო, დაუდი ამ თემაში. 2:4, 2:4. 2:4. კიდევ ვიღაც დამეტაკა ბიჭო, რა უნდა თამა? 1:98 არე მასებათ იმ ნაუდი. აა 1:77 კვირი ხედავ, გონი სადაც ჯანდაბაში მიდიხარ. არა, 2. ძანაც დიმოსახვის. ხედავ სადაც ახარ. თაზე ხარ ხო სადღაც? აუდი ვარ ხო? სადად იხარ? ჩამოაგირი. მოდი ბიჭო, მოდი დაგელო. ჩვენებს რუკა. მოდი, რაგი რას გიჩვენებს რუკა გაბიზე? ზემოთადიო. ზემოთადიო? მერე ბიჭო რუკმა რუკამ რო გითხრას რო კრიდან გადახტიო, უნდა გადახტე? შენ ხო უჯერებ Google Maps? მე ჩვენ. აი ახლა ერთმანეთში ხვდით ხო? არა. აი ახლა შეხვდებით. და ისადე? არა. ა აგერ არის. ფუშ შენი, სხვა მეგონე, სხვა მეგონე დედას მიცავარ, სხვა მეგონე. ა დედას მიცავარ შენ დამედაკე. ვაიმე სხვა მეგონე, სხვა მეგონი ღადაობ. ვიყურები მეც კი კვირიკა სადღაც მიდის. არ აი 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 ეგრე ცოდვე მაგიწია, გუშინდელი ცოდვები არ გაგახარებს, გიო, გუშინ შენ რა ჩაიდინე. რა ცოდვები? და ღამე არ დაგესის, ბრე, ღამე არ დაგესის, ბრე. აი ძა დაიჭა ძა მოცაფოვია ბიჭო. აე, კვირიკ. ხო. ფორსაშის გადაღებები მიმდინარეობს თუ რა ერებ ჩალიჩო? იერუს თავის ტერიტორიაზე. ოკეი.
დავაი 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 მივდივართ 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 მეგობრებო დალაიქეთ ვიდეო 4000 ლაიქზე ავიყანოთ და ამირან ზარკუას დონეთელი 53 დარჩა. ოო, საერთოდ არ მივალთ მეგობრებო ხა ჩემ პირველები. ბეემვე მერსედესი 1-1 იქნება და აუდი ისე უკან. მაგრამ ნახოთ ახლა აუდი მერსედესს მოას ანუ მოასწრებს თუ არა. მივედი ძმაო, მივედი, ეგ არის. მივედი. ნახოთ, ნახოთ ახლა აუდი მერსედესს მოასწრებს თუ არა. რა მაინტერესებს, ანუ ეს მოჭრით გზებზე რო ეფორით დადიხარ რა თემა? მე ძადე ნახოთ მერსედესი ბემს მოასწრებს თუ არა. გასარი, გასარი, ეგრე. აიგრე, აიგრე. არა, შენ ბიჭო უნდა აგეცილებინა, შეხედე? უნდა ვერ დავინახე, მეგონა ფინიში იყო და მე მოხდებოდი, რომ ჩაკუტებოდი. ვაღე. აა. კვირიკ ბოლოზე ხარ. რა პირველ ადგილებს ხავ თქვით, ანუ 1-1-ია. ეს ვაფშე. ვაღე, ეს ტრეილერი ვაფშე რას გადრულობს. მოდი ხო აქიდან სადვიჩა. აქიდან უჩალიშო თუ ჩილიაძე, მოდი. ჩილიაძე. ჰა, იყოს, იყოს ჩილიაძე რო ზემოთ რბოლა ახატია, ხედავთ? ეს არ ვიყავა, არ ვიცი მე რა. მეც არ ვიცი, მითხარი რა როგორია. რომელია street racing? აუ, street racing, street racing, მეგეთუ ეხლავე, ეტა street racing. ამოდი ტელეპორტ 11 მონეშნე, ტელეპორტი რო არ ხოცი, 103 ფერი წერტილი. ხო, ხო. ტელეპორტ 11. აი, ჩემ მონეშნე. ვორაკავს შენ? აი, წავედი, აბა და დამეწი. აი ზამო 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 კაი ზამო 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 ამ არაჩეს ნახი ხარ აუყო. აუდი გამატარე რა არ მევასება შენი ტრაკის ყურება. როგორი ტრაკია ხალხზე? ჰა? ხო უყურება შენ first person-ით ამაში არ გიყვარს. შეხედე? Mercedes-ის ტრაკი განახო? კაი კაი ალტის ღილაკი დამანახე. ალტის ღილაკი დამანახა. ბიჭო ალტი რატო არის? თო არ ადამიანია უკან დახარ. კაი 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 აჰა. აუ ეხა ნახე თუ არ დამეტაკე და ისე თუ არ იმას ხენი ოც მაგრამ აი კვირიკაშვილო კვირიკაშვილო აი აბა კარგა ცუტატავარ ტიპა აბა კარგა თუ და ცუტატავარ კვირიკი საღალ მაგარი კადრი კვირიკა აუ სა ვაიმე ვაიმე ფუშენ ფუ ძანიგდებს ამდენი დარჩა. ვა 2.92. აუ საო კვირიკ ძალ მაგარია. ვაჯინავ შენ ერი. ნახე ყო აღიარე. აუ კეინჯმა ვაი. კვირიკა მოდი პირველზე გავიყვანოთ რა მომენტის გამო რა. ისედაც გავალ ბრატ. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე ფუშენი. რაღაცა ჯანდაბებს დავეტაკე. რაღაცა ჯანდაბებს დავეტაკე. ნახო წავიდეთ ეხლა ნახოთ, ნახოთ თუ დავეწევით. დაალაიქეთ, დაალაიქეთ მეგობრებო და დაწერეთ კომენტარებში მომდენო რიტი გადავიღოთ. ნენა კი ვეწევი ამას, რა ვიცი. ნაიც და იც და იც ფრთხილა, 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 ფრთხილა. ვიდეო წავიდეთ. კარგად, კარგად, კარგად უცხერე ჩემს დაკუცუნას. წავედი, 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 წავედი. ჰა? ეგარო უცხერე ფა ჩემს. მოვდივარ, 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 მევდივარ, მევდივარ. ერთხელ მაინც ხო შეიძლება ჩილიაძე პირველი ავიდე ყოველთვის ვაგებ ხოლმე. ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი. აქ რუჩნიკი ამოვიღოთ, ფუშენი. იმენა ტიპა გააჩერა, მანქანა და ისე შევიდა. კვირიკ, რა ხდება? პირველი უნდა გასულიყავი, ხო? არა, არ მითქვამს რომ პირველი გავიდოდი, მაგრამ შევიდა. ეხლა რა ნახვამდისო თუ რა სამოდი ვერ გავიგე რაღაცა. აჰა. სმენა, სმენა უნდა შეიმოს. წავიდა. ნახვამდიო თუ რაღაცას ამბობდი მგონი და რაღაცა. გავაჭერი, გავაჭერი გვირაბში ვარ, ძმაო, მე უკვე გვირაბში. მივაჭრი, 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 მიდი, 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 თორე ყურებს დავაჭრი. ოპა, ეხლა ეხლა ვჩალიჩობ, ეხლა სად მივდივართ? აი, ეხლა აქედან მოკლეზე შეიძლება ჩასულა, ხო? დაიცა, დაიცა, დაიცა. მოკლე რა მაპი რასაც მინიშნავს, ვაო, აქედან მივდივარ ეხლა განა რამე. სხვანაირად არ ვიფიქროთ, მე თუ გინდა ჩემი ვიდეო გადმოახვიეთ. Mercedes-ი მიდის, მაო. Mercedes-ი. ყველგან პირველია. ოკეი, ოკეი, ოკეი. და TikTok-ზე დადი ძმა. ერთ-ერთმა დადო მილიონ ნახვაზე გაუვარდა, ვერ უყურებ, გლობალზე წავიდა. ჩე? ხო. წავიდა, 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 წავიდა. ნუ Mercedes-ი ადის, ადის, მეგობრებო, არ უჭერს 4-4-10. ერთი ლიტვინის ტვინში ჩამახედა ეს მანქანა რო დაწვა, მაგრამ მოეცა ჩემთვის ხო ვატარებდი რა. წავა first person-ით ავარი ხა მე ჩილიაძე დაჟე, ისე ისე გიღადავებით, აი დაჟე first person-ით გაგისრებს, დაიც დაიც არა გადავარდები სადღაც არ მინდა.
ბიჭო, ფარებს რომანტებ უფრო ვერ ხედა, ვერ აფერს დედას ფიცა ვარ. მე ცეგრე ვარ. და ფარებს ჩემ კროლი წარება, იმენა 100 თავით მირჩევნიათ სვეტეში. ეს როგორ ტრიალებ ფაერში? აბერა. რაღაც აღმართი. რაღაცა მაპის გადა, რაღაც მაპის გადა უფრინა ვიღაცა, მაგრამ შილიაძე წამოხვიდით ხო უკვე? მე ძირს ვარ. ნუ ძირს რა მოვდივ. აჰა, ოკეი, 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 ოკეი. ოკეი. ძალიან კაი მშვენიერია. თქვენ თუ ეგრე ფიქრობთ ძმაო, ძალიან კაი. არა უშს, არა უშს, მეც ვფიქრობ მაშინ სხვანაირად. არის პრობლემა. როგორი ფიქრობ? აი მე ვიცი როგორც უნდა ვიფიქრო. გვითხარი ჩვენც რა ვიცადეთ. ეხა შუა გზაში გაიჭედება? ვინ? შენ. არა კიდე არ აგუშვებს. არა, ვერავდივარ ამ დამპალ ადგილას. რამდენს გიწერთ? მე 56-ს. მე 53-ს. პარარარარარარა ჩემი. ვაიმე რა გადარჩა. ეგ არ უნდა გეკდა, ეგ არ უნდა გეკდა, ეგ არ უნდა გეკდა და იჭეთ ჩემი. კუი გასაკეთებ, საიდან მიდიხარ? ოდიდან აუდივარ. ტემპა შორი გზაიპოვა და შემშვიდობით მიდის. ტიმი მარ ვაიმე. აკე ფორს გამოვიყენებ ძმაო თორე. კვირი, კვირი რაიჩალი ჩე, ანუ ჩავარდი. ამიკოვე თო კაი ეგ არასწორი იყო და. აბგონი გაიკეთე ძმაო, კვირი გადავარდი, იმენა შორი გზანს ვერ მიხვედი, ხო ხედავ შემშვიდობით. ქვემო თითქმის. წავიდა, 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 იმენა აუდი კუძე მაზის და იცი. ფუ შენი. არა, ავი დავი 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 და კვირი. კვირი ჩავარდი. კეთე ჩავარდი? აი რა გინდოდა მაგით რო წახვედი? ჯერ ხომ მოჭრა არ შეიძლება, მე შე რა გააკეთე ბიჭო, ანუ ვინ თქვა ბრატ არ შეიძლება? იკადრე. აი რეებსა ხედავ დაფრინავ. ვიცი ხო გავიჭედე ქვემოთ და ამოვდივარ. მორჩა ხომ აი. წავიდა, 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 წავიდა. აა ვორაკის ძალიან დამშვიდა. ვინ ჩა? აა, ლუკა წაიღო, კარმა. ე, შენაკ რა გინდა? წადი ბიჭო. რას შვე? წადი. რა წადი? ვიღაცა შყوار გეშლები, ბრატ. იმ წერტილთან ჯერ არავინ არ მისულა. იმ წერტილამდე არ ბოლა როიცოდე რა. ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი. და ახლა გადავარდეს. მივედი ძმაო. მივედი. მივედი, მივედი ნახე. აუდი. რა მოხდა? აქ ვერ ვეხებით ერთმანეთს? ვერა. ხადაო, მოდით ვაფშე ხა სამივე ძმაო შევწიროთ, თავი ჩილიაც რა. არ გინდათ? არა. ჩილიაც თავი შევწიროთ, ბიზი რა იქნებათო? ჰა? გადმოვიდეთ მანქანიდან. აუ კვირი, კაცი, არა მაფეთ ქონელა. კვირი, არა მაფეთ ქო გეხვეწები. ის რუს არა ბარა იმას იზავს კიდე, არ გინდა? გადმო, გადმო ის ამიტომ. და ის ეს ფოტო გადავიღო. მე ნახე რა გააკეთა, რა გააკეთა, რა გააკეთა ჩემი. რა გააკეთა ბიჭო, რა გინდა კვირი, რა გინდა რა, რა გინდა? არ ხარ მოსკოვში, წადი რა პუტინის აგენტი, წადი აქედან. ესე იგი მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მომდენო ვიდეო. იმედი მაქვს მოგეწონათ, იმედი მაქვს უკვე 4000 ლაიქზე არის და უკვე დაწერილი გაქვთ კომენტარებში რა მანქანებით გინდათ გადავიღოთ შემდეგი და რავი რამე ჩელენჯი დაწერეთ, რაში დავაჩელენჯოთ ერთმანეთს, ორი დავიტაჯეთ ესე. ხო და ნუ ყოველ შემთხვევაში აქედან თქვენ რომელი გირჩევნიათ ეგეც აწერეთ კომენტარებში. ეხლა კი ნახვამდის. კარგად ბიჭებაო. გაქ რა მანქანები? დაგვიმშვიდობდნენ, დაგვიმშვიდობდნენ. კარგად. კარგად, კარგად ბიჭებო. ბიჭო, აი რა, დაი სამივიდივართ, დრაგი არის ეგ ერე, დრაგზე გადავტელეპორტეთ და ძალიან დიდი ტრასა და მან დავდგეთ. ჰა? არა, მეზარება მამე. მეზარება. ოკეი, ნახოთ.